ცნობა ჩემთხვევითი არ არის, რომ ამ ბედნიეროთ ის გზა, რომელიც თელმა ქართულმა საზოგადოებამ გამოიარა 2003 წლიდან, ამ შრომას, თითეული ქართველი შრომას უკვალოდ არ ჩაუვლია. და თქვენ დავინახეთ ადამიანები, რომლებიც გავიდნენ რუსთაველის მოედანზე და უთხრეს არა რუსეთის ორბიტაზე დაბრუნებას, არა თამაშებს და ფლირტებს ოკუპანტთან და კი საქართველოს განვითარებას ევროპული და ევროატლანტიკური მიმართულებით. მოსული ვარ იმიტომ, რომ დაუჭიროთ მხარი ევროატლანტიკურ კურსს. სხვა გზა ჩვენ არ აქვს. ეს არის ჩვენი არჩევანი. აქ ხალხი არის, რასაკვირველია, რომელმაც შეიძლება არ მისახმა დღევანდელ მთავრობას, მაგრამ ის მთავრობაც ჩვენია და ჩვენი აზრიც უნდა გაითვალისწინოს. აქ ქართველი ხალხის მხარდასაჭერად მოვედი. ისინი საქართველოში პოლიტიკურ სისტემას, კორუფციას აპროტესტებენ. მე პოლონ ელი ვარ და მინდა გითხრათ, რომ ჩვენი ქვეყანაც ანალოგიური პრობლემის წინაშე დგას. მიუხედავად იმისა, რომ პოლონეთი ევროკავშირისა და ნატოს წევრია, უცხოური კომპანიები და უცხო ქვეყნის მთავრობა ბევრ ფულს ხარჯავენ პოლიტიკური სისტემის კორუფციისათვის. ჩვენ ძალიან კარგად გვესმის ქართველი ხალხის და მიგვაჩნიან, რომ ერთ-ერთი მიზეზი, რის გამო ჩვენი პრეზიდენტი ლეხ კაჩინსკი დაიღუპა, არის ის, რომ ის რუსეთის იმპერიის წინააღმდეგ წავიდა. ამიტომ ჩვენ ყველანაირად დაუჭერთ მხარს ქართველ ხალხს.